ყოველ შაბათს საღამოს 7-ის ნახევარზე დიდი ადამიანები და მათი ცხოვრების უცნობი ისტორიები. ოდარი რო ცოცხალი ყოფილიყო, გომი არ იქნებოდა. ჩავაძირი დედა წავიდა და წავედა. მას არ შეეძლოდა ედგა, რაც არ სწამდა ის. და ის რაც სწამდა, ეს არ შეიძლებოდა. თვითმხილველების მიერ აღდგენილი წარსული სურათები. ისინი რეპეტიციაზე ზუსტად ისევე მღეროდნენ, გალობდნენ, როგორც ნებისმიერ კონცერტზე. მის ტრაგედიაში და გარდაცვალებაში გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ლავრენტი ბერიამ. არ გამოდოვოთ. უცნობი ისტორიები მაესტროზე.